პორტრეტები აფხაზეთიდან ასე ეწოდა მოგონებების საღამოს, რომელიც ასოციაცია გზაშინისკენ და საქართველოს მწერალთა სახლის მხარდაჭერით გაიმართა. საღამოზე კულტურის სფეროს ღვაწმოსილი აფხაზეთელები მოსე გვასალია, შოთა აკობიანო, ოდარ ხუნდაძე, ევგენი აქუბარდია, ივანე თარბა, ივანე პაპასკირი და ზურაბ ნაყოფია გაიხსენეს. საღამოს მწერალი გურამ ოდიშარია და პროფესორი სალომე კაპანაძე უძღვებოდნენ. ნაწყვეტები მწერალთა შემოქმედებიდან სოხუმის კონსტანტინე გამსახურდია სახელობის დრამატული თეატრის მსახიობმა სანათა ძაძამიამ წაიკითხა. შვიდი კულტურის მოღვაწე ავარჩიეთ, მათ შორის არიან აფხაზები, ივანე თარბა, ივანე პაპასკერი და ვისაუბრებთ მათ შემოქმედებაზე. ბატონი გურამ ოდიშარია მოიგონებს, იმიტომ რომ ის ცოცხალის კიბრია და მას უშუალო მოგონებები აკავშირებს მასთან. აქ დღეს გვეწვევიან შთამომავლები მათი და მე ძალიან მიხარია, რომ აი შთამომავლობა ამ ადამიანის ისეთია, ვინც რეალურად ღირსნი არიან და იმ ხასს აგრძელებენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია მწერალი, ძალიან ბევრია შემოქმედი, ძალიან ბევრია საზოგადო მოღვაწე. მწერალთა კავშირის ვიწყებთ, რომ ჩატარდეს აი ეს ვაჩვენოთ ის პერიოდი, სადაც როცა სოხუმში ცხოვრობდი, როგორ ცხოვრობდი, როგორ მუშაობდი, როგორ იყო ხალხი ერთმანეთში და ესე აფხაზი მწერლები, აფხაზი პოეტები, ესე ყველა დასახელდება და ამით ჩვენ მერე გვინდა გავაგრძელოთ, გადავცეთ როგორც თქვენ ისწავლეთ თეატრს, სოხუმის თეატრს. მამა ჩემი გარდაიცვალა ჯერ კიდევ სოხუმში. იყო მწერალი, პროზაიკოსი, რომანების ავტორი, ამავე დროს ჟურნალისტი და დღეს ხდება მისი სახელის კიდევ ერთხელ გახსენება.